პასუხი. და მესამე შეკითხვა, დაახლოებით რამდენი წლის ვიქნები? დაახლოებით 2026-ის ალბათ ჩემი აზრით. ანუ რამდენი წლის? თვითონ ადამიანი პიროვნება. აი, თოვლის ბაბუა. თოვლის ბაბუა, ხო? ხო, რა გინდა? თოვლის ბაბუა, სწორად ბაბუა, რა გინდათ ეს? ეს იყო მეორე სწორი. ხო. მესამე, მოდი. ჩემი მიზანია, რა თქმა უნდა, შენ რო გაიმარჯვო. და მე მაქვს აი ერთი ლიმონი გადმოვცეს, იმიტომ რომ ვიღაცამ გაიმარჯვა და გამიცვალეს სոխტები, მაგრამ ესე გებია. შოკოლადი მიყვარს. აი, მაშინ შოკოლადები იყოს. აჰა, შენ ვარსკვლავ, იმიტომ რომ სწორად გამეცი პასუხები. მადლობა. აჰა, ეს თქვენ თოვლის ბაბუა და კიდე თოვლის ბაბუა, ოღონდ სხვანაირი. არა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. გილოცავთ. თქვენც ასევე. ალბათ შეგხვდებათ ვიდეო თუ არა და ხო, მადლობა, კაი დღე კარგი. ნახვამდის.